Can you see by the dawn's early light? ამერიკის მე-40 პრეზიდენტი რონალდ რეიგანი. თამათახმობით ალბათ რომ რიცხვი 40 განსხვავებული რიცხვია. ძალიან ბევრი ასოციაციები გუჩდება ალბათ 40-დან დაკავშირებით. Და არის რაღაცა გარკვეული სიმბოლიზმი იმაში, რომ მე-40 პრეზიდენტი სწორედ ამერიკის არის რონალდ რეიგანი. მართლა გამორჩეული ყველანაირად, პიროვნულად, როგორც პოლიტიკოსი, როგორც მოღვაწე, როგორც ისტორიული ფიგურა. როდესაც ფიქრობდი რა მომეყოლა რონალდ რეიგანზე, ალბათ აზრი არ აქვს ფაქტების ან ბიოგრაფიის მოყოლას. გუგლს როგორც კი გახსნით, იმდენი ინფორმაცია, ისეთი მდიდარი, მრავალწახნაგოვანი, რომ შეუძლებელია რამე ახალი თქვას. ერთადერთი თუ შეიძლება, რომ ახალგაზრდობას ყურადღება მივაქცევინოთ, დავაინტერესოთ და თვითონ გაერკვიეთ, ვინ იყო ეს ადამიანი, რატო იყო ესეთი ეპოქალური მნიშვნელობის ამისი მოღვაწეობა. მე მოვესწარი მას, სტუდენტი ვიყავი და შემდეგ ახალი დამთავრებული მქონდა უმაღლეს სასწავლებელი, როდესაც რეიგანი გაპრეზიდენტად და ის ათწლეული 8 წელიწადი, რომელიც რეიგანმა იპრეზიდენტად ძალიან კარგად მახსოვს. ეს არის საბჭოთა კავშირის დაშლა ფაქტიურად. Და აი ამ საბჭოთა კავშირის დაშლაში ლომის წილი სწორედ რონალდ რეიგანს ეკუთვნის. როგორ დავახასიათო, არ ვიცი, ალბათ დამფუძნებელი მამები ამერიკის გაცოცხლდნენ მასში, ხელახლა გამოიღვიძეს. Და რეიგანის ეპოქას როცა ახასიათებენ, ამბობენ რეიგანის რევოლუცია, რეიგანომიკა. არ ვიცი რა ეპითეტი აღარ ხმარობენ იმისთვის, რომ თქვან, დახატონ, აღნიშნონ ის, რაც ხდებოდა რეიგანის დროს. მაგრამ შევეცადოთ თანმიმდევრობით მაინც გადავალოთ თუ რა თვალი ამას ყველაფერს. რეიგანი 1911 წელს დაიბადა ძალიან ჩვეულებრივ ოჯახში, ღარიბ ოჯახშიც კი. მამამისი სელსმენი იყო, ფეხსაცმელების გამყიდველი, თანაც როგორც ამობენ ალკოჰოლისადმი მიდრეკილების გამო ფაქტიურად ლოთი ირლანდიელი. და არაფერი განსაკუთრებული პირობები, ასე ვთქვათ, ყმაწვილკაცობაში რეიგანს არ ჰქონდა. მან ჩვეულებრივი ამერიკელი ახალგაზრდის გზა გაიარა, გაიარა სასწავლებელი, ჩააბარა უნივერსიტეტში, შემდეგ აირჩია სამსახიობო გზა, თუმცა ძალიან კარგი ათლეტი იყო, თამაშობდა ამერიკულ ფეხბურთს და როგორც მერე შეარქვეს და ახლა ცნობილია, იდეალური კომუნიკატორი. ეს უკვე ახალგაზრდობიდან ჰქონდა ეს შარმი და ეტყობა ადამიანი, რომელთანაც ის ურთიერთობდა. იმ წუთში, მოდი ჟარგონი ვიხმაროთ, ებმეოდნენ მის პიროვნულ თვისებებს. უნდოდა სამხედრო შეწასვლა რომ ემსახურა, მაგრამ დაიწუნეს მხედველობის გამო, არ ჰქონდა ბოლომდე კარგი მხედველობა. მაგრამ ომის გამო 52 წელს მაინც გაიწვიეს სამსახურში და იმსახურა. რეიგანმა წოდებაც მიიღო 52-დან ომის დამთავრებამდე. თვითონ საბრძოლო ოპერაციებში არ იყო, მაგრამ საკმაოდ ისეთ სერიოზულ სამუშაოს ასრულებდა. მისი მსახიობობა გამოიყენეს და გადაიღეს მაშინ ესეთი სიახლე იყო კლიპები, ეხანდელი კლიპები რო დავარქვათ, საპროპაგანდისტო, პროპაგანდისტული სამხედროზე ორიენტირებული პატარ-პატარა დოკუმენტური ფილმები რეიგანის მონაწილეობით. და საკმაოდ დიდი წარმატება ჰქონდა ამას, მართლაც რეალური ეფექტი მოახდინა ხალხის ინფორმირებაზე და ხალხის დამშვიდებაზე ომის დროს. ომის დასრულების შემდეგ იგი დაუბრუნდა მსახიობობას კალიფორნიაში, თამაშობდა პატარ-პატარა როლებში. ძალიან ისეთ დიდ მწყინვალე მიღწევები არ ჰქონდა სამსახიობო, მაგრამ სტაბილურად ყველასათვის მისაღები და ყველასათვის ახლობელი იყო. დიდი კომუნიკატორი, როგორც ამბობენ. რეიგანი შემდეგ გახდა სამსახიობო გილდიის, ეს არის პროფესიული კავშირი, ამისი თავმჯდომარე. ბევრი წელი იყო და ამბობენ, რომ მართლაც რეალურად ძალიან ბევრი რამე გააკეთა მსახიობებისთვის, გამოასწორა მათი მდგომარეობა, იბრძოდა მათი უფლებებისათვის, დაარეგულირდა მათი ხელფასები. აქ არ არის რასაკვირული ლაპარაკი ვარსკვლავებზე, ლაპარაკია უამრავ მსახიობზე, რომელიც პროფესიულად დაკავებულია, მაგრამ არ გასულა ისეთ ჰონორარებზე და ისეთ წარმატებებზე, რომელიც როგორც ერთეულები.
ძალიან გამოიბრძმედა ამ საქმიანობაში, ამ პროფესიულ საქმიანობაში და ნელ-ნელა გაჩნდა მისი ინტერესი პოლიტიკისადმი. პოლიტიკაში რეიგანის მოსვლას სხვა ცუდი შედეგიც მოყვა, ფაქტიურად ამის გამო დაინგრა მისი ოჯახი, იგი გაშორდა პირველ თავისი სურვილის საწინააღმდეგოდ, რადგან პირველ მეუღლემ არ მოინდომა მისი აი ამ ახალი სურვილის, ახალი ცხოვრების გზის მხარდაჭერა და ისინი დაშორდნენ. რეიგანი ეხმარებოდა ძალიან პოლიტიკოსებს, იყო იმ გუნდში, სადაც ცებარა დღევანდელი გადმოსახედიდან, რასაც ეძახიან პიარს. იგი ურთიერთობდა ხალხთან, პოლიტიკოსების პროგრამებს აცნობდა და ძალიან ბევრი რამ გაიგო თავისთვისაც, რაც შემდგომში გამოჩნდა ძალიან კაფიოდ, ძალიან ჩამოყალიბებულად, ძალიან პრინციპულად. Та ერთ-ერთი რეიგანის დამახასიათებელი ნიშანი ის არის, რომ ას თლიანად ბოლომდე შეეროდა იმისა, რასაც აკეთებდა გულწრფელად შეეროდა. მოდი დიდხანს დაწურლებით არ შევეხოთ ამას, კიდევ ერთხელ ამბობ, YouTube-ში ყველაფერი არის, ინტერნეტში ყველაფერი არის, ძირითად მომენტებზე გავამოხვიოთ ყურადღება. რეიგანი გახდა კალიფორნიის გუბერნატორი. კალიფორნიის გუბერნატორობა ძალიან რთული იყო, როგორც ახლა ისე მაშინაც. ძალიან ისეთი სერიოზული წამყვანი შტატია, შეიძლება ხშირად ამბობენ, რომელი პირველი შტატია ამერიკისა. ძალიან რთული მოსახლეობით, იქ არის ჰოლივუდი, სხვადასხვა ყველაფერი დაუბრუნდა, თავისი კაპრიზებით, თავისი ვარსკვლავური ჭირვეულობით და ასე შემდეგ, და ამას ყველაფერს მოუარა რეიგანმა. მანამდე დასაწყისში რეიგანი იყო დემოკრატი, მაგრამ როგორც ამბობენ, ძალიან ცუდი ადამიანია ის, ვინც ადრე ახალგაზრდობაში არ არის ლიბერალი მემარცხენე და ასევე უტვინო ადამიანია, ვინც ჭარმაგობაში, ხნიერობაში კონსერვატორი არ ხდება და რეიგანმა სწორედ ეს დაემართა. ახალგაზრდული დემოკრატიული ყველასთვის დახმარების სურვილი შემდეგ გადაექცა რეალისტურ, რეალურ ხედვებამდე. როგორც თვითონ თქვა, დემოკრატიული პარტია მან გამოცვალა, კარგა ხნის მერე გადავიდა რესპუბლიკურში და როგორც თვითონ თქვა, ცნობილია მისი პლატფორმა, დამიტოვებია დემოკრატიული პარტია. დემოკრატიულმა პარტიამ დამტოვა მე. სხვისგან ნათქვამი ეს შეიძლება ჭირვეული და ისეთი ამპარტავნული გამოჩენილიყო, მაგრამ რეიგანისთვის ყველაფერს სიხდენდა, ყველაფერი გაზდიოდა მისი განსაკუთრებული იუმორით, თვითირონიით და მართლაც დიდი კომუნიკატორული ნიჭით. Not at all, Mr. Truitt, and I want you to know that also I will not make age an issue of this campaign. I am not going to exploit for political purposes my opponent's youth and inexperience. დაამთავრა რა გუბერნატორობა, იგი მან გადაწყვიტა, აი პირდაპირ გადაწყვიტა, რომ გახდეს ამერიკის პრეზიდენტი. ჩათვალა, რომ ეს არის ის ადგილი, სადაც მას ეკუთვნის ყოფნა და იგი სწორედ თავის მიზანს, თავის ცხოვრების საქმეს განახორციელებს და ძალიან გაუმართლა, იმიტომ რომ მეორე მეუღლე, ნენსი რეიგანი, აღმოჩნდა მისი ყველაზე ერთგული თანამოაზრე. მას შეედო საათობით ესმინა მეუღლისათვის, არასოდეს არ ბეზდებოდა ეს ყველაფერი და მისი პირველი, ასე ვთქვათ, აუდიტორია იყო. ძალიან ბევრს ამოწმებდა თავის მეუღლესთან, ნენსისთან ერთად და ლეგენდარულია მათი ცხოვრება და ურთიერთობა. ესეც, ვისაც დაგაინტერესებთ, ნახეთ ცალკე რამდენად გამორჩეული პიროვნება იყო ამერიკის პირველი ლედი, მაშინდელი ნენსი რეიგანი. და 1980 წელს კარტერს დაუპირისპირდა რეიგანი. ძალიან ბინძური კომპანია იყო. კარტერის გუნდმა გადაწყვიტა რეიგანისთვის დაებრალებინა მაჩოობა, კაუბოუბა, გაუნათლებლობა, სიხისტე, ადამიანების უფლებების უზრუნველყოფა. ზედარ უყურებს ამას და ეს თემა არ აინტერესებს,
მაგრამ ამას ყველაფერს გაუძლო რეიგანმა და მოხდა რეიგანის რევოლუცია. გაიმარჯვა და უნდა ვთქვათ, რომ ეს არ იყო ამერიკის პრეზიდენტი მხოლოდ, ეს იყო მსოფლიო ლიდერი, რომელმაც მოახერხა იტვირთა პასუხისგებლობა მსოფლიოს გადარჩენაზე და თავისი წილი მოვალეობისას შეასრულა ბრწყინვალედ. რეიგანმა ფაქტიურად დაშალა და დაანგრია საბჭოთა კავშირი. მიიყვანა ეს ეპოქა ომის, დაამთავრა ფაქტიურად მეორე მსოფლიო ომი. ცნობილი სამეული ვოიტილა, რომის პაპი იოან პავლე მეორე, მარგარეტ ტეტჩერი, ლეგენდარული პრემიერ-მინისტრი ინგლისისა და რონალდ რეიგანი. აი ეს სამი ადამიანი, ეს არის პოლიტიკოსების და მოღვაწეების ის ნიმუში, სამაგალითო სახე, რომელიც აკლია დღევანდელობას. წარმოუდგენელია რეიგანის დროს ასეთი ამბები მომხდარიყო უკრაინაში. წარმოუდგენელია ესე ებოგინა იგივე ვლადიმერ პუტინს. ის, რაც აკლია დღევანდელ პოლიტიკოსებს, უხვად ჰქონდა სწორედ რონალდ რეიგანს. გადაწყვეტილების პასუხისმგებლობის აღება თავის თავზე, გადაწყვეტილების სწრაფი მიღება და არ დამალვა პრობლემებისადმი. ამიტომ გულწრფელად, გულღიად, სრულიად პასიონარულად გამკლავება აი ამ პრობლემებისადმი. მისტერ გორბაჩოვ tear down that wall, ეს არის ცნობილი მისი სიტყვები, როცა გორბაჩოვს მოუწოდა დაინგრია ბერლინის კედელი და სწორედ მის დროს მოხდა ეს ყველაფერი. თავიდან თქვი და მართლაც აი ჩემი თაობა ბედნიერი ალბათ, რომ შეესწრო ესეთი რანგის პოლიტიკოსის მოღვაწეობას და ჩვენ თვალწინ ხდებოდა ეს ყველაფერი. ეს არის, რა ვიცი, შევადარე უკვე თითქოს დამფუძნებლები მამები აღდგნენ და ამერიკა დააბრუნეს სწორ გზაზე. ეს არის რაღაცა ესეთი კლასიკური გაგების ბუმბერაზი ადამიანი, თითქოს ელინორი მითებიდან წამოსული გმირი ან რომაული ისტორიიდან წამოსული რაღაცა, ესეთი გიგანტური მასშტაბის ადამიანი. და რა იყო დიდი საიდუმლოება? თანაც მარტივი. ეს არის გულწრფელობა, ეს არის სიმართლე და ეს არის ყოველგვარი თვალთმოქმედობის, თვალთმოქმედობაზე უარი თქმა. მაგრამ ამას ხომ ხერხება უნდა. პოლიტიკოსებს ხშირად ეშინიათ იმისი, რომ ვერ გაუგებენ. აი რეიგანი სწორედ ამას ახერხებდა, რომ სიმართლეს ამბობდა ისე, რომ ბევრს გაეგო, ისე ეთქვა, რომ ბევრს არ წყინოდა, ისე ეთქვა, რომ ბევრისათვის მისაღები ყოფილიყო ეს პრინციპულობა, სიმართლე და თავდაჯერებულობა. რავი, ძალიან ბევრ პოლიტიკოსს, ალბათ რამდენიმე პოლიტიკოსს ეყოფა ისაც რონალდ რეიგანმა მოახერხა და გააკეთა. სამწუხაროდ ფიზიკურ ავადმყოფობას ძალიან რთულია უწინასწარმეტყველო გადარჩა და რეიგანს დაემართა სიცოცხლის ბოლოს დემენცია, მახსოვრობა დაკარგა. ბოლო რამდენიმე წელიწადი აი სრულიად ასე მოწყვეტილი იყო სამყაროს, აღარ ეცნობოდა რა ხდება, მაგრამ მან თავისი მისია შეასრულა. ერთი უნდა ესეთი ანეკდოტი მოყვე. რეიგანი კარგი ფეხბურთელი იყო, ამერიკული ფეხბურთელი, და მისი მწვრთნელი, მოხუცებული კაცი, უკვე პენსიაზე მყოფი, მონახეს ჟურნალისტებმა და უნდოდათ რეიგანის ყაწვილკაცობა გაეხსენებინა და ძლივს გაახსენეს ამოხუცებულ კაცს. აი რონი რეიგანზე გვინდა ლაპარაკი და თქვენ წარმოიდგინეთ, ახსოვდა, უიო რონიო, ძალიან კარგი ბიჭი იყო, ძალიან ყოჩაღიო, კარგი სპორტსმენიო, ხო არ იცით რას აკეთებსო ეხლაო? არ გაგიკვირდეთ, ამერიკაში ეს შესაძლებელია, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც პოლიტიკით არ არის დაინტერესებული, შეიძლება არც იცოდეს. და ჟურნალისტებმა უთხოს, როგორ არა, ხაი პრეზიდენტობას აპირებს, კარტერს უპირისპირდება, კენს იყრის. და მოხუცმა თქვა, რომ მართლა ყოჩაღი ბიჭი იყო, ხომ ამბობდი ყოველთვის, რომ შეოსწავიდა და წავიდა და დიდი კაცი გახდებო. მართლა ჩადებული იყო რაღაცა ამ ადამიანში. დღესაც სამაგალითოა და დღესაც თავისუფლების მოწინააღმდეგეებს ხელში ყავთ გარცხენილი რონალდ რეიგანი და ყველაზე, ვინც ყველაზე მეტად ძულთ
და ყველაზე მეტად ცდილობენ, რომ მისი ლეგასი, როგორც ამბობენ, მისი დანატოვარი გააფუჭონ. მაგრამ ჯერჯერობით არ გამოდის, თუმცა დიდი საფრთხეა. თავად რეიგანის სიტყვა, ამერიკა ეს არის თავისუფლების უკანასკნელი ზღუდე, თუ ჩვენ ეს დაუკარგეთ, გასაქცევი არც არ იქნება. და ასევე მან თქვა, რომ თავისუფლების დაკარგვას ერთი თაობა გვაშორებს. ყველა თაობამ თავისი საბრძოლელი უნდა იბრძოლოს. ეს იყო ამერიკის მე-40 პრეზიდენტი, რონალდ რეიგანი.